როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი მეტყველება, როგორ დავხვეწოთ ჩვენი მეტყველება და ვისწავლოთ ჩვენი ფიქრებისა და აზრების ხვებისთვის სწორად გაზიარება. აი ამაზე ვისაუბრებ ამ ვიდეოში. მინდა გაგიზიაროთ ხუთი უმარტივესი მეთოდი, რაც ძალიან მოკლე დროში დაგეხმარებათ, რომ გააუმჯობესოთ თქვენი მეტყველება და ისწავლოთ უპრობლემოდ თქვენი აზრის გამოხატვა და სხვებისთვის გაზიარება. საინტერესო თემებზე საუბარი, რაც დაგეხმარებათ, რომ უფრო საინტერესოდ წარმოაჩინოთ საკუთარი თავი სხვა ადამიანების წინაშე. ასე რომ იმედი მაქვს, ვიდეო იქნება ინფორმაციული და მიღებული ინფორმაცია დაგეხმარებათ, რომ ძალიან ბევრი რამ შეცვალოთ უკეთესობისკენ თქვენს ცხოვრებაში. თუმცაღა მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩემი წიგნი ყვავილი უკვე გაყიდვაშია. შეძენა შეგიძლიათ სანტა ესპერანსას მაღაზია თაქსელში და ასევე შეგიძლიათ ისარგებლოთ საკურიერო მომსახურებითაც. აღწერაში იქნება წიგნის ლინკი, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ონლაინ შეძენასთან დაკავშირებით გაეცნოთ დამატებით ინფორმაციას. პირველი რამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ვისწავლოთ გამართულად მეტყველება, უფრო საინტერესო იყოს ჩვენი მოსმენა სხვა ადამიანებისთვის და თან ჩვენი აზრი სხვებისთვის გაზიარებაც უპრობლემოდ შევძლოთ, არის ის, რომ ვივარჯიშოთ ხმამაღლა კითხვაში. ხმამაღლა კითხვის დროს ხდება სამი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. პირველი არის ის, რომ შენ თვითონ ხვდები საუბრის დროს, როგორ უნდა აკონტროლო შენი ხმის ტემბრი და შენი ემოციები. შენ თვითონვე ხვდები, როგორი უნდა იყოს შენი ხმა, როგორ უნდა ჟღერდეს შენი ხმა იმისათვის, რომ მსმენელისთვის იყოს სასიამოვნო მისი მოსმენა. დამიჯერეთ, ამაზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. მეორე უმნიშვნელოვანესი რამ არის ის, რომ შენ სწავლობ სიტყვების სწორად წარმოთქმას. მესამე უმნიშვნელოვანესი რამ კი არის ის, რომ ახალ სიტყვებს უფრო მარტივად იმახსოვრებ, ეს როგორც მშობლიურ ენას ეხება, ასევე ხება უცხო ენაში ვარჯიშსაც. როდესაც ახალ სიტყვებს ხმამაღლა წარმოთქვამ, შენს გონებას მოსმენილი უფრო მარტივად ამახსოვრდება და შემდეგ შეგიძლია, რომ ეს სიტყვები შენ თვითონ საუბრის დროს სხვა ადამიანებთან გაიმეორო. ასევე სწავლობ რთული და ლამაზი წინადადებების აწყობას, როდესაც ვკითხულობთ მხატვრულ ტექსტს, რომელიც მდიდარია შედარებებით, მეტაფორებით, მოკლედ ძალიან ლამაზად არის ყველა წინადადება დაწერილი აი ამ ტექსტში. შენ თვითონაც სწავლობ, როგორ უნდა ისაუბრო მიმსგავსებულად და რა თქმა უნდა შენი საუბარი დღითი დღე იხვეწება, შენი მოსმენაც უფრო საინტერესოა, უფრო მეტი სიტყვათა მარაგი გაქვს და შეგიძლია, რომ უფრო საინტერესოდ გაუზიარო ადამიანს ის ყველაფერი, რასაც შენ ფიქრობ, შენი მოსაზრებები. ესაუბრო უფრო მეტ საინტერესო თემაზე და მოკლედ არ დაუშვა ის შეცდომა, რასაც ერთი და იგივე სიტყვის ყოველ ორ წუთში გამეორება ჰქვია. მეორე მეთოდი, რაც დაგვეხმარება, რომ ვისწავლოთ ჩვენი აზრების და ფიქრების სხვებისთვის დაუბრკოლებლად გაზიარება, არის ის, რომ ვისწავლოთ ამ ყველაფერზე წერა. ყველას გვახსოვს ალბათ სკოლაში როგორ გვაწერინებდნენ ხოლმე თავისუფალ თემას. ნუ სკოლის პერიოდში ეს არავის არ გვიყვარდა, ყოველთვის რაღაც ზედმეტი ტვირთი იყო ხოლმე და ერთი სული გვქონდა, როდის დავწერდით რაღაცას და მივაწვდიდით მასწავლებელს. მაგრამ როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, თავისუფალი თემის წერა არის ერთ-ერთი საუკეთესო რამ, რაც ავარჯიშებს ჩვენს გვეხმარება. ჩვენი კონცენტრაცია მიმართული იყოს ერთი კონკრეტული საკითხისკენ, უფრო მეტი ინფორმაცია მოვიძიოთ ამ საკითხზე და შემდეგ ხმამაღლა შევძლოთ ამ ყველაფერზე საუბარი. თუ მიეკუთვნებით ადამიანთა იმ კატეგორიას, რომელსაც ყოველთვის უჭირს თავისი აზრის ხვისთვის გაზიარება, ყოველთვის ჩუმად არის, როდესაც ხვები რაღაც საინტერესო და ასე თუ ისე რაღაც საჭირო საკითხებზე საუბრობენ, ეს ის მეთოდია, რომელიც დაგეხმარებათ, რომ თქვენც შეძლოთ ჩაერთოთ რაღაც საუბარში, პოლემიკაში თუნდაც და ისწავლოთ თქვენი ემოციების და აზრის სხვებისთვის გაზიარება. ერთადერთი რამ, რაც ამისათვის უნდა გააკეთოთ, არის ის, რომ აიღოთ კალამი და ფურცელი, აირჩიოთ რაღაც თემა, რაზეც ბევრს ფიქრობთ, რაც გაინტერესებთ, მოიძიოთ ამ თემაზე სხვადასხვა სახის ინფორმაციები და დაიწყოთ წერა. პირველ რიგში დაგეხმარებათ, რომ გაუკეთოთ საკუთარ თავს, კარგად გაერკვეთ თუ როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამა თუ იმ საკითხთან და დაასაბუთოთ ეს ყველაფერი, ანუ შეძლოთ ამაზე დასაბუთებით საუბარი. ისე კი არა, რომ აი მე ვფიქრობდა ეგრეა, არა, რატომ ვფიქრობ, რა მიბიძგებს მე რომ ასე ვიფიქრო, როგორი არგუმენტით შემიძლია გავამყარო ჩემი ასეთი თუ ისეთი მოსაზრება. როგორ კონკრეტულ თემას ჩაამთავრებთ, ბევრად უფრო მარტივი გახდება თქვენთვის, რომ შემდეგ იგივე თემაზე ხმამაღლა შეძლოთ სხვა ადამიანთან საუბარი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და ყველაზე კარგად ნაცადი მეთოდი, რაც ადამიანს ეხმარება ისწავლოს თავისი აზრის ხვებისთვის გაზიარება, საკუთარ თავში გარკვევა, თავის შეხედულებებში, ემოციებში და შემდეგ ამ ყველაფრის უფრო თავისუფლად და თამამად სხვებისთვის გაზიარება. მესამე ძალიან მარტივი მეთოდი, რაც დაგვეხმარება, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი მეტყველება, ვისწავლოთ უამრავი ახალი სიტყვა, ჩვენთან კომუნიკაცია სხვებისთვის უფრო საინტერესო,
ვსაუბრობთ უამრავ სხვადასხვა თემაზე საუბარი არის ის, რომ წელიწადში დაახლოებით 10 მხატვრული ნაწარმოები წავიკითხოთ. არიან ადამიანები, რომელთაც აქვთ სამუშაო, უამრავი საქმე, რომელიც არიან სტრესულ გარემოში და მესმის, რომ ვერ მოახერხებ, რომ წელიწადში რაღაც 20 და 30 წიგნი წაიკითხო. ზოგი თვეში კითხულობს ამდენ წიგნს, მაგრამ ერთი ამდენ წიგნს კითხულობ და მეორეა კიდევ როგორ იაზრებ იმ წაკითხულს. მთავარია, რომ გაიაზრო, რადგან შეიძლება მილიონი წიგნი წაიკითხო, მაგრამ გინდა წაგიკითხოს, გინდა არა, არაფერი არ იცვლება არ ჩვენს გონებაში, არ ჩვენს ცხოვრებაში. ამ შემთხვევაში უკეთესია, რომ ავარჯიოთ 10 საინტერესო წიგნი, რომელიც გვაინტერესებს. ბატონო, და მივანიჭოთ უპირატესობა მხატვრული ლიტერატურას ამ შემთხვევაში. პირველ რიგში, იმიტომ რომ მხატვრული ლიტერატურა უფრო ლამაზი, რომანტიკული ენით არის დაწერილი, უფრო მეტ ლამაზ სიტყვას ვსწავლობთ და უფრო მეტად გვიმარტივდება, რომ სიტყვები ერთმანეთს ლამაზად დავუკავშიროთ. ანუ ჩვენ მიერ წარმოთქმული წინადადებები იყოს უფრო სასიამოვნოდ მოსასმენი და უფრო მაღალფარდოვნულად ჟღერდეს, ასე რომ ვთქვათ. შემდეგი უმარტივესი მეთოდი არის ის, რომ აიღო ლექსიკონი და დაიწყო სიტყვების შესწავლა. გარდა იმისა, რომ ისწავლი უამრავ ახალ სიტყვას, ასევე ეს გაამდიდრებს შენს საუბარს, შენს სიტყვათა მარაგს და რა თქმა უნდა, შენ შეძლებ, რომ ნებისმიერ სიტუაციაში ისაუბრო უფრო თამამად, უფრო გამართულად და მოკლედ არასოდეს არ დაიბნე და არასოდეს არ გაგიჩნდეს იმის შიში, რომ აი როგორ იყო ახლა ეს სიტყვა, ვერ ვიხსენებ და როგორ გადმოვცე ეს აზრი და რა ვუთხრა ახლა იმ ადამიანს და ასე შემდეგ. რაც უფრო მდიდარია შენი სიტყვათა მარაგი, მით უფრო მარტივად შეგიძლია ისაუბრო, მარტივად შეგიძლია, რომ ადამიანამდე მიიტანო შენი სათქმელი, ისე რომ შენი გრძნობები და ემოციები არ დაამახინჯო და არასწორად არ გადმოსცე ეს ყველაფერი. ყოველი ახალი სიტყვა, რასაც ისწავლი, რთული სიტყვები შეგიძლია ამოიწერო, შემდეგ შექმნა წინადადებები ამ სიტყვების მოშველიებით და ეცადო, რომ შენს ყოველდღიურ საუბარში ეს ახალი ნასწავლი სიტყვები ჩართო. პირველ რიგში ეს დაგეხმარება, რომ შენი მეტყველება იყოს უფრო მრავალფეროვანი და ადამიანებს ყოველთვის სიამოვნებთ, როდესაც უსმენენ ისეთ პიროვნებას, რომელსაც შეუძლია, რომ სხვადასხვა სიტყვებით გადმოსცეს თავისი ემოციები და აზრები და ერთსა და იმივე სიტყვას მილიონჯერ არ იმეორებს ერთი პატარა ამბის მოყოლისას, ასე რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ მარტივი სავარჯიშოა. შემდეგი მეთოდი, რაც ახალისო და საინტერესოა და დაგვეხმარება დავიმახსოვროთ წაკითხულიან მოსმენილი ამბავი და ასევე ეს შემდეგ სხვა ადამიანსაც გაუზიაროთ, არის ის, რომ როგორც კი მაგალითად რაიმე ნაწარმოებს წაიკითხავ, რასაც წაიკითხავ, მაშინვე ამ ყველაფერზე უბრალოდ რაღაც დაწერო. მოკლე შინაარსი, როგორც ამას სკოლაში ვაკეთებდით ხოლმე. გარდა იმისა, რომ ეს ხელს გიწყობს დაიმახსოვრო წაკითხული ამბავი, ანუ ის ისტორია, რაც წაიკითხე მაგალითად კონკრეტულ წიგნში, ამ შემთხვევაში ავიღოთ რემარკის ტრიუმფალური თაღი, ძალიან ხშირად, როდესაც რამე ნაწარმოებს კითხულობთ, გადის ხოლმე 1-2 თვე და გვავიწყდება რა წავიკითხეთ და ძალიან გრცხვენია ხოლმე შემდეგ ამის ხმამაღლა აღიარების, თუმცა ეს ყველას ემართება და გამონაკლისი არც ერთი ჩვენგანი არ არის. ამ შემთხვევაში, როგორც კი ამ წიგნის წაკითხვას მორჩები, უბრალოდ აიღე დღიური და კალამი და დაწერე, რაზე იყო ეს წიგნი, ძალიან მოკლედ დაწერე, როგორები იყვნენ მთავარი პერსონაჟები, რითი გამოირჩეოდნენ, რითი გავდნენ, როგორ ცხოვრების ფილოსოფია ჰქონდათ, რა მოგეწონა შენ თვითონ ამ წიგნში, რა შემატა ამ წიგნმა შენს ცხოვრებას, შენს აზროვნებას. როგორც კი იწყებ წიგნების აი ასე აღწერას, გაშინაარსებას, ასე რომ ვთქვათ, წაკითხულიც უკეთ გამოხსავდება, უფრო მარტივად შეგიძლია, რომ ამ ნაწარმოებზე შემდეგ სხვა ადამიანებთან ისაუბრო. მაგალითად, მოხდი ისეთ ადამიანთა წრეში, რომელნიც კითხულობენ წიგნებს და შემდეგ უყვართ ამაზე საუბარი, ხო? ჩუმად ხომ ვერ იჯდები იმაზე ფიქრში, რომ აი ნეტარაზე იყო ეს წიგნი, მაშინ რომ წავიკითხე. როდესაც ჩვენს გონებას ახსოვს ის ყველაფერი, რაზეც იმუშავე, რაც დაამუშავე, გააშინაარსე, ყოველთვის უფრო მეტი ფრაგმენტი და დეტალი გახსენდება და ყოველთვის შეგიძლია, რომ ჩაერთო ამ დროს საუბარში და შენს შენი წილის სათქმელი უთხრა ადამიანებს, რაც რა თქმა უნდა უფრო მეტ სიმპათიას და მეტ ინტერესს უჩენს ამ ადამიანებს შენთან მიმართებაში. მეგობრებო, აი ეს ხუთი მეთოდია, ასე რომ ვთქვათ, რაც გვეხმარება, რომ გავაუმჯობესოთ და დახვეწოთ ჩვენი მეტყველება, გავხდეთ უფრო საინტერესო მოსაუბრე სხვა ადამიანებისთვის და ასევე ვისწავლოთ ჩვენი აზრებისა და ჩვენი შეხედულებების სხვებისთვის სწორი ფორმით გაზიარება, ანუ სწორი სიტყვებით გაზიარება, რაც რა თქმა უნდა ნებისმიერი სახის ურთიერთობაში ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის. ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე, თქვენ რა მეთოდები შეგიძლიათ რომ შემოგთავაზოთ, ასე რომ შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ ეს ყველაფერი, იქნება ძალიან საინტერესო. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ სხვა საინტერესო თემები. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს. ნახვამდის.